ახალგაზრდები COVID პანდემიის პირობებში. როგორ ცხოვრობენ ისინი? რა გამოწვევების წინაშე დგანან და როგორ უმკლავდებიან პრობლემებს? სწავლის, მუშაობის და განვითარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ გადაცემაში ახალგაზრდების საათი. ყოველ 4 შაბათს 17 საათსა და 15 წუთზე რადიო ათინათის ეთერში. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და მაყურებლებო, ეს გახლავთ გადაცემა ახალგაზრდების საათი, რომელსაც ჩვენ ახორციელებთ გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ისთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეხება გოგონები სპორტში და ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს მოწვეული და მინდა ასევე გაგაცნოთ ჩემი თანაწამყვანი ანი კეკუა, რომელმაც დააორგანიზა ეს ძალიან საინტერესო გადაცემა. მინდა პირდაპირ თემას შევეხოთ და გადავიდეთ ჩვენს სტუმართან, რომელიც გახლავთ თათი თოდუა მოკრივე. ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ გამოცდილებით. თათი, რო გითხრა შენს გამოცდილებასთან დაკავშირებით, რატომ გახდი მოკრივე? როგორ დაიწყე საერთოდ ჩემი კარიერა? რამ განაპირობა რომ ჩაერთე ამ სპორტში? რატო დაინტერესდი? მოგესალმებით. мама მყავდა სამხედრო კომისარი, ხა გოგო არ მოგეხსენებათ და უნდა ჩაებარებინა ფიზიკური ნორმატივები და ფიზიკური ნორმატივების ჩასაბარებლად გადაწყვეტა ფიზიკურად ყოფილიყავი მისად და მივედი დარბაზში ეხლა ჩემწვრთნელთან და გადაწყვეტა რომ დამეწყო ვარჯიში, ხოლო შემდეგ რომ შედეგები წამოვიდა ჯერჯერობით დავრჩი და ვაგრძელებ წინსვლას და მაქვს ბევრი გეგმები წინსვლასთან დაკავშირებით და იმედია ყველაფერს წარმატებით განახორციელებ. მე ვფიქრობ რომ თათი ბუკია ის სახელი დაგვარია, რომელიც ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრიზები გაქვს, მე როგორც ვიცი და ამაზე დაწროლებით მიფიქრობ ანისთან ერთად ვისაუბროთ, ხო? დიახ, თათია, მე მინდა კითხვა დაგისვა. როგორც ვიცით, 2018, 2019 და 2021 წლებში იყავი საქართველოს ჩემპიონატი, ასევე აღსანიშნავია რომ ევროპის ესე ვთქვათ ფინალისტიც იყავი. დაწროლებით რომ მოგვიყე რა გზა, განულე, როგორი იყო ფინალისტობა? და ასევე გამარჯვებული ტიტულით საქართველოსი. ეს იყო პირველი ჩემი, ესე რომ ვთქვათ, დიდი წარმატება, რადგან ერთი წლიანი გამოცდილება მქონდა მხოლოდ როდესაც შედეგი დავდევი. ძალიან გახარებული ვიყავ, რა თქმა უნდა, მეც და ჩემ გვერდით მყოფი გულშემატკივრებიც, მშობლებიც და ასე რომ ვთქვათ, ყველა. უბრალოდ უსაზღვრო ბედნიერება, როდესაც შედეგის მიღწევა გინდა და შრომობდა ის რო გიფასდება, ალბათ ამაზე დიდი სასიხარულო შეგრძნება არ არსებობს. დიახ, მინდა დაგითანხმო რომ როდესაც შრომა ფასდება, ყველაზე ამაყიხდები. ასევე მინდა აღნიშნო რომ ზოგადად ეს კრივი არის ძალიან კონტაქტური სპორტი და მოითხოვს ძალიან ბევრ შრომას, ამასთანავე დაუღალავ ვარჯიშებს და შე როგორ ახერხებ აი დაწრულებით რომ მოგვიყე რა გზა არის იმისათვის რომ იშრომო და შემდეგ რაღაც ესეთი ტიტული მოიპოვო. როდესაც მიზანი გაქვს, ალბათ ყველაფერი უნდა გადადო ჩემი აზრით. ნუ რა თქმა უნდა, სწავლა არ მიმიტოვებია და ვახერხებ ხელსაც ვიწყობენ და დიდი მადლობა ამისთვის ყველას, ჩემს მასწავლებლებს, დირექციას და საერთოდ ყველას. თათი, იცი რა მაინტერესებს? თუ აპირებ მომავალში რომ დაეუფლო რამე კონკრეტულ პროფესიას თუ მხოლოდ სპორტით ფიქრობ რომ დაკავდები სამომავლოდ? ჯერჯერობით სპორტს ვუყურებ და მაქვს დიდი მიზნისკენ მისწრაფვის გრძნობა და მინდა რომ დიდი მიზანი, ანუ დიდ მიზანს მივაღწიო, რაც გეგმებში მაქვს განახორციელო და შემდეგ, რა ვიცი, დრო მიჩვენებს. შედეგებზეა დამოკიდებული ყველაფერი თუ არა და როგორ წეგან ახსენე მასე სამხედრო მიტაცებს ძალიან. ძალიან საინტერესო, ძალიან კარგი. როდესაც ამ სფეროსაც დაეუფლება, მე რაც აუცილებლად მოგიწევთ რადიო გადაცემაში. მიხარია თათია, რომ იმასთან დაკავშირებს რომ სპორტით ხარ დაკავებული, ამასთანავე სწავლასაც ახერხებ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი სპორტსმენი არის, რომელსაც მოუწიათ იმის გამო, რომ სპორტით არიან დაკავებულები, სწავლა მიეტოვებინათ. ახლა მინდა შემდეგი კითხვა დაგისვა. მაგალითად, ვინ არის შენი ყველაზე დიდი გულშემატკივარი ამ სპორტთან? ჩემი მწვრთნელი არის ეს ადამიანი, რომელიც ყოველთვის გულშემატკივრობს, არამხოლოდ მწვრთნელი, მეგობარი, ფსიქოლოგი და რა ვიცი, ჩემს ერთადერთი გვერდში მდგომებში, აი პირველთაგან გამოსახავ ჩემ ტრენერს და მე რა თქმა უნდა მშობლებს. თათია, მაინტერესებს შენს გარდა თუ არიან ზუგდიდში სხვა მოკრივე გოგოები?
რა თქმა უნდა, ყავს გოგოები საკმაოდ კარგი შედეგიანები, ყავს თამარსამელი ევროპის პრიზიორი, ყავს ელენ თოდუა ევროპის პრიზიორი ასევე, ყავს დამწყები გოგოებიც 2007-8 წლიანები რამდა თორდავა და მარიამ ქირია, რომლებიც ახლა 14-18 თებერვალს იასპარეზებენ საქართველოს ჩემპიონატზე და წარმატებები მინდა მათ უსურვო და ასევე სხვა გუნდელებსაც. თათი, მე მაქვს ასეთი კითხვა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი პროექტი მთლიანად ეხება ახალგაზრდების იმ პროექტის ფარგლებში ვახორციელებთ ამ რადიო გადაცემებსაც, რომელიც ეხება ახალგაზრდების განვითარებას, დასაქმებას და ასე შემდეგ. ვეხებით იმ თემებს, როგორც არის გენდერული თანასწორობა, დისკრიმინაცია, ტოლერანტობა. მაინტერესებს შენს შემთხვევაში, რა სირთულეებს წააწყდი პირველად, როდესაც ესე ვთქვათ, დაიწყე და მიყავი ხელი ეკრიფს? იმიტომ რომ იმ პერიოდისთვის ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ეს გოგოებისთვის არც თუ ისე სასიამოვნო სპორტი იყო, ანუ უჩვეულოც იყო და უცნაურიც ალბათ, როდესაც გოგო კრივზე მიდის. რა სირთულეებს წააწყდი ამ შემთხვევაში, რო გითხრა და ისეც გამოცდილება გაგვიზიარო და სხვა ახალგაზრდა გოგოებს გაუზიარო გამოცდილება, რომ აი რას მიაქციან ყურადღება ამ შემთხვევაში? დარბაზში რომ მივედი, ვიყავი ერთი გოგო, ყველა ვარჯიშობდნენ ბიჭები, მხოლოდ მე ვიყავი გოგო და ყოფილა ზურგს უკან ბერჯერ მომისმენია, რომ გოგოს კრივზე რა ესაქმება, რა უნდა გასართობა და ამოსული და ხვალდაზე წავა, მაგრამ როდესაც შედეგზე იფიქრებდა სერიოზულად ვარჯიშს მიყვები, მაშინ ესე მგონია სხვისი აზრი ნაკლებად უნდა გაითვალისწინო. და რა ვიცი, აი როგორ გადალახე ეს წინააღმდეგობები? მე მქონდა ჩემი მიზანი და ყურადღება დიდად არ მიმიქცევი ამ ყველაფრისთვის, თუმცა ჩემზე იმოქმედა მან და ну, როდესაც მიზანი გაქვს, არ უნდა მიაქციოს გასრაიმებს ყურადღება. თათია, მე მაინტერესებს, აი როდესაც გადაწყვიტე უკვე, რომ დაკავებულიყავი კრივით, როგორ შეხვდა შენი ოჯახის წევრები ამ ამბავს, იყო თუ არა ის, რომ აი რა გესაქმება კრივში მაგალითად? სწავლას მიყვებოდი, კარგი სწავლელი ვიყავი. ну, ეხლა უბრალოდ დროის არ ქონის გამო ცოტა შეფერხება მაქვს და ჩამორჩენებით საკმაოდ მაქვს, მაგრამ დედაჩემს უნდოდა, რომ სწავლაზე ყოფილიყავი დამოკიდებული, მაგრამ არ მიშლიდა ესე რომ ვთქვა, თავიდან კი იყო დაშლა და რაღაც, მაგრამ როდესაც შვილი ესე რომ ვთქვა, ტრაბახად არ გამომივიდეს და სასახელო ყავს და ყველა რო აქებს და რო გეუბნებიან, რომ არა, კარგი გოგო ყავს, ნატო ყოჩო ესე, მაშინ უკვე რა ჩვენ შვილს უნდა, იმას უნდა დაეთანხმო და დედაჩემი მოყვება, ესე რომ ვთქვა, და გორჩი მიდგება. სასიხარულო ამბავია, მინდა გითხრა, რომ თან სპორტშიც ძალიან, ესე რომ ვთქვა, წარმატებული ხარ და მინდა გისურვო, რომ იყო ისეთივე წარმატებული სწავლაშიც, განათლებაში, რა თქმა უნდა, როგორც სპორტში ხარ. ჩემი შემდეგი კითხვა მდგომარეობს იმაში, რომ მაინტერესებს, რას ურჩევდი, აი დამწყებ მოკრივე გოგოებს, რა რჩევებს მისცემდი და მოკრედ როგორ საუბრო შენს ისევ და ისევ გამოცდილებაზე? იყვნენ პირველ რიგში დისციპლინირებულები, ქონდათ ტრენერის მორიდება, დაუჯერონ მშობლებს, ეა რომ ვარჯიშებს და სწავლას არ ჩამორჩნენ. ყოველთვის უნდა იყონ მიზანს წრაფული, უნდა ქონდეთ რაიმე ერთი მიზანი, რომ მის განხორციელებას თავიანთ ვარჯიშებმა შეუწყოს ხელი, არ უნდა გააცდინონ ვარჯიშები, უნდა მიყვნენ ესე რომ ვთქვათ მთელი სული და გულით და ყველაფერი გამოუვათ მართლა, როდესაც მოინდომებ და როდესაც იშრომებ, გარდაუვალი არაფერი არ არის. შედეგი სახეზე გვაქვს შენი სახით, ხო? თათი, ტექნიკური აღჭურვილობაზე ცოტა რა გვესაუბრო. არის თუ არა შესაბამისი აღჭურვილობა, გაკლიათ თუ არა რაღაცა ისეთი აღჭურვილობა, რას ისურვებთ სამომავლოდ, რო გქონდეთ თქვენ, რა უკეთესად ივარჯიშოთ და უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოთ? ერთადერთი ზუგდიდში რაც გვაკლია, ეგარი სპორტული დარბაზი, ცალკე მოკრივეების დარბაზი, რომელიც გვესაჭიროება და იმედი გვაქვს, რომ ახლო ხანებში გვექნება. რაც შეეხება ფედერაციიდან და ნაკრებიდან, მართლა არაფერი არ გვეკლია, ძალიან მზრუნველი და ყურადღებიანი ფედერაცია ყავს, ფედერაციის პრეზიდენტი დავით ციკლაური, რომელსაც უდიდეს მადლობას უხდი გვერდში თანადგომისთვის, ყავს ნაკრების ტრენერებიც, რომლებიც ძალიან ყურადღებიანები არიან, ჩემი ნაკრების მთავარი მწვრთნელი არის ბექალობჟანიძე, შემდგომ წვრთნელები ნიკა იზორია და ზალკვაჭატაძე და რა ვიცი, ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი და აქვე ვისარგებლებ შემთხვევით. ეხლა გოგოები არა, უფრო სწორედ ერთი გოგო, ნათია გადელია, იმყოფება ძალოსანი მოსკოვში უკრაინის ევროპის ჩემპიონატზე და მინდა მას წარმატებები უსურვო და ასევე სხვებსაც და გოგაჩხიძეს კი ვულოცავ დამსახურებულ მედალს.
აუცილებლად ყველას წარმატებებს უსურვებთ იმ ახალგაზრდა გოგონებს და ბიჭებს, რომლებიც სპორტში აქტიურად არიან ჩართულები და განსაკუთრებით ალბათ გოგოებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაბედაობა საჭირო იმისთვის, რომ გოგო სპორტის მიმართულებით წავიდეს და დაკავდეს ამ მიმართულებით და ყველას უსურვებ წარმატებას და უსურვებ ასევე იმას დაგეთანხმების შანსს, რომ არ შეშინდნენ ახალგაზრდა გოგოები და მიიღწიონ იმ მიზნებს, რომელიც მათ დაისახეს და აინტერესებს. თათი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის, ძალიან საინტერესო იყო შენი გამოცდილება და მადლობა, რომ მოხვედი. ეხლა კი რეკლამის დრო გვაქვს, მადლობა. ჩვენ დაბრუნდით ეთერში, ეს გახლავთ ახალგაზრდების საათი, გადაცემა ახალგაზრდების საათი და გვყავს ახალი სტუმარი. შეგახსენებთ დღევანდელ თემას, ეს გახლავთ გოგოები სპორტში და ჩემი თანაწამყვანი ანი კეკუა და გვყავს ახალი სტუმარი, თქვენთვის ალბათ ძალიან კარგად ნაცნობი მორაგბე ნინო გუგუჩია. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და დრო დაგვითმეთ. თუ შეიძლება, რომ გვესაუბროთ თქვენს გამოცდილებას და რატო გახდით მორაგბე, საერთოდ საიდან წამოვიდა ინტერესი ამ სპორტის მიმართ და რა სირთულეებს გადააწყდეთ, როდესაც გოგონა ბავშვი ახალგაზრდა თან არაქალაქელი არამედ სოფლიდან ჩაერთე, ასე ვთქვათ, ამ სპორტის მიმართულებაში? რაგბი ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა გახლდა, რადგან რაგბში მოღვაწეობა 5 წლის წინ დავიწყე და მაგისთვის უკვე ვიყავი 12 წლის ფაქტიურად ბავშვი და ძალიან რთული აღმოჩნდა ჩემთვის, მაგრამ გამომკლავი ამ სიტუაციას. რაგბი ჩემთვის ცხოვრების ნაწილია, რადგან თითოეული ნაბიჯი რაგბთან ერთად გავეკვალე ცხოვრებაში და ამავდროულად რაგბმა ისე პიროვნება ჩამოაყალიბა, როგორიც დღეს ვარ. და თითოეული ჩემი მახასიათებელი ხასიათის რაგბთან არის დაკავშირებული. ნინო, მე მინდა გითხო ესეთი რაღაცა, რომ რაგბი, როგორც ვიცით, მოითხოვს სისტემატიურ ვარჯიშს, ასევე გონებრივ მოქმედებასაც. ამ შემთხვევაში მაინტერესებს, როგორ ახერხებ იყო ესეთი წარმატებული, მოქნილი მორაგბე და როგესაუბრო ამ ყველაფერზე? დიახ, რა თქმა უნდა, რაგბი საჭიროებს მომზადებას სისტემატიურად, ასევე ძალიან დიდი ძალა სჭირდება ამ ყველაფერს, თუმცა არ მიდავინმე შევაშინო ამით, რომ ძალიან ისეთი რაღაც სპორტია, მაგრამ არის არიდების სპორტი, უნდა არიდო მოწინააღმდეგე. რა თქმა უნდა, ჩემთვის რთული იყო თავიდან, ესე უცებ ჩართულიყავი ამ საქმიანობაში, თანდათან ნაბიჯ-ნაბიჯ ვიკვალავდი გზას და სიმართლე გითხრათ, რათ რაგბმა ის შემძინა, რაც დღეს საერთოდ მაქვს ცხოვრებაში. გარდა იმისა, რომ რაღაც სპორტული უნარები გაქვთ, სხვა მანერების არიდება, მოფიქრება, კრიტიკული აზროვნებაც გაქვს. რაგბს ძალიან სჭირდება სწავლა და მინდა ეს აღნიშნო, რადგან რა თქმა უნდა მარტო რაგბს არა, თითოეულ სპორტს სჭირდება სწავლა, რადგან ეს არის ყველაფერი დაკავშირებული აზროვნებასთან, სწრაფი სულები უნდა გავაკეთოთ რაგბში, გადაცემები და ასე შემდეგ ბურთის, და ეს ძალიან მოითხოვს მართლა სწრაფს. ნინო, მინდა აღნიშნო, რომ ხარ ზუგდიდის ქალთა რაგბის კლუბის წევრი და არ შემიძლია ეს კითხვა არ დაგისვა, რომ გვესაუბრე, როდის ჩამოყალიბდა, ვინ იყო მწვრთნელი, რამ განაპირობა ზოგადად ჩამოყალიბება ამის? ჩვენი რაგბის კლუბის ზუგდიდი ჩამოყალიბდა ბატონი სანდრო ესაკიას და ვახტან კორკელიას ინიციატივით. შემდეგ ეს იყო უკვე 2015 წელი. შემდეგ უკვე დაარსდა ქალთა რაგბის კლუბის ზუგდიდი 2016 წლის მარტში და წამოვიდა ნაკადი, ეგრეთ წოდებულად ქალთა ნაკადი, გოგონათა ნაკადი, რომელმაც შევავსეთ და დღესდღეობით უკვე ვირიცხებით 10 გოგონა ზუგდიდის გოგონათა რაგბის კლუბში და ვცდილობთ ყოველ ჯერზე გამომჯობსოთ ჩვენი შედეგები და რეგიონს მომდანო წარმატება. სასიამოვნო და მიხარია, რომ ზუგდიდში გვაქვს რაგბის კლუბი, თუმცა შესაძაც გოგოები არიან ჩართულები. აქვე მინდა დავამატო, ნინო, რა გავლენა იქონია COVID პანდემიამ თქვენს ვარჯიშებზე, ან თუნდაც იმ ევროპის ჩემპიონატებზე? ძალიან დიდი გავლენა იქონია, რადგან მოგახსენებათ, რომ ჩვენ ვართ გუნდური მოთამაშე ადამიანები, ანუ გუნდურად ვთამაშობთ და ძალიან დიდ კონტროლს საჭიროებს ეს ყველაფერი. რაგბის კლუბმა ზუგდიდმა შეწყვიტა ვარჯიში გარკვეული პერიოდი, როდესაც კორონავირუსმა შემოგვიტია, მაგრამ დღესდღეობით ვახერხებთ რეგულაციების დაცვით ვარჯიშების განახლებას და მუდმივად ვარჯიშ და მომზადებას. ტურნირები, რა თქმა უნდა, ცოტა ხნით დაპაუზებულია,
რადგან კორონავირუსი კვლავ მძინვარებს. რაგბი ევროპაზე მოახდინა ეგრეთ წოდებული გავლენა, ჯერჯერობით არაფერი არ ისმის და კორონავირუსმა რო აღმოჩნდა ესე ფაქტურად ყველაფერი შეცვალა ჩვენ ცხოვრებაში. ნინო, თქვენს გადაწყვეტილებას და ინიციატივას და რო დავუბრუნდეთ, როდესაც გადაწყვეტეთ, რომ მორაგბე გამხდარიყავით, რა ესე ვთქვათ, წინაღობები შეგხვდათ და როგორ გადალახეთ? იყო თუ არა ის რაღაცა სტერეოტიპების მსხვრევა, დისკრიმინაცია, ჩაგვრა და ასე შემდეგ? აი, ჩვენმა წინასტომარმა აღნიშნა, რომ სულ მაძახებდნენ და ზურგს უკან ჩემთან საუბრობდნენ, რომ გოგოს მოკრივე კრივში რა უნდა? იყო თუ არა შემ შემთხვევაში აი ესეთი სტერეოტიპული დამოკიდებულებები და როგორ გაუმკლავდი? Но аналогиური სიტუაცია იყო ჩემთანაც, იმიტომ რომ საზოგადოებას ალბათ უჭერს ქალები მივიღონ სპორტში და ასეთ მძიმე საქმიანობებში. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ქალებსაც ბევრი რაღაც შეგვიძლია და კარგადაც შეგვიძლია, რა თქმა უნდა. მთავარია მონდომება და ბრძოლის უნარიანობა. კი, იყო ესეთი სიტუაციები, როცა მაძახებდნენ რაგში, რა გინდა, იქ დაგამტრევენ, გოგო ხარ და მე ნახავთ აკონტული იქნები რაღაცა. ნუ მოკლედ, თან არ არის შეგიყვარეს და რაღაც. მაგრამ ეს გადავლახეთ ეს სიტუაცია, საზოგადოებას ალბათ ჩამოუყალიბდა ის აზროვნება, რომ ქალებსაც ბევრი რაღაც შეგვიძლია ნამდვილად და როგორც აღნიშნე, ძალიან კარგად შეგვიძლია. მთავარია შრომა, მონდომება და ჩემი აზრით არ მაქცევას რაღაცებს ყურადღებას მართლა გითხრათ, იმიტომ რომ ფსიქოლოგია ჩამოგვიყალიბდა უკვე სპორტსმენ ქალებს ისეთი, რომ გავუმკლავდეთ ასეთ სიტუაციებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხო თქვენ შემთხვევაში, რომ სხვების აზრს ძალიან დიდად ყურადღება არ მიაქცეთ, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მიზნის მიღწევაში ხელშეგიშლით და ალბათ ვერც ერთ თამაშს ვერ მოიგებთ ხო ამ შემთხვევაში. მოკლედ, დღეს ვარ ძალიან სპორტული ახნაგობის და სპორტული ასე ვთქვათ ისტორიის მქონე გოგოების გარემოცვაში. მინდა აღნიშნო, რომ ანისაც აქვს გამოცდილება კალათბურთის მიმართულებით. აი, ანი, შენც რო გვესაუბრო ამ გამოცდილებასთან დაკავშირებით ხო? თათი ყვავდა მოკრივე, ნინო მორაგბე და ანი ყავს ასე ვთქვათ ყოფილი კალათბურთელი, როგორც ვიცი ხო? ესეც რო გაგვიზიარო თუ შეიძლება. მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 2 წელი დავდიოდი კალათბურთზე, თამაშობდი, თუმცა აღსანიშნავია, რომ ზუგდიდში არ გქონდა შესაბამისი აღჭურვილობა, თუნდაც ის საჭირო ინვენტარები, თუმცა მინდა აქვე აღნიშნო, რომ ეს ყველაფერი დღესდღეობით უკვე გამოსწორდა და ვიმედოვნებ, რომ ბევრი კარგი კალათბურთელი აღესრდება გოგოების სახით და მინდა ყველა წარმატებები ვუსურვა ამ დარგში. მადლობა, ანი. ნინო და ალბათ ანი, ორივე რომ თქვენი ესე ვთქვათ რჩევები მივცეთ ახალგაზრდა გოგონებს, ბიჭებსაც თუნდაც, თუმცა განსაკუთრებით ალბათ ახალგაზრდა გოგონებს, რომ რას ურჩევდით სამომავლოდ, რა გაითვალისწინონ, რა წინაღობების გადალახვის შემთხვევაში, რისი არ უნდა შეეშინდნენ, როგორ უნდა მიაღწიონ მიზანს, იმიტომ რომ თქვენ უკვე საკმაოდ გამოცდილები ხართ ამ მიმართულებით და ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეთ ხო, არამხოლოდ ადგილობრივ დონეზე, არამედ მთლიანად მასშტაბურად ქვეყნის დონეზე. და აი, ალბათ ჩვენს ახალგაზრდა გოგონებს ძალიან დასჭირდებათ და გამოადგებათ თქვენი რჩევები და ისიც რო გითხრათ. დიახ, ხარული რა, რა თქმა უნდა, რომ გამოადგება ყოველას ჩემი რჩევები გარკვეულწილად. ჩემი აზრით და ჩემი გადმოსახედიდან მინდა ვურჩიო ყველა დამწყებ სპორტსმენს და არა მარტო მორაგბეს, იყვნენ თავის თავში დარწმუნებულნი, რომ რაღაცა, რასაც მოინდომებენ, მაგას შეძლებენ აუცილებლად. აუცილებელია, როცა მოედანზე გადიან ან თუნდაც სავარჯიშო ჩათამაშოთ, მაშინ მხოლოდ მხოლოდ იმაზე იფიქრონ, რომ საკუთარ თავს აჯობონ მოედანზე და საკუთარ თავზე უკეთესი გახდნენ. ასევე ვურჩევდი, რომ სწავლის გარეშე ნამდვილად არაფერი არ შეიძლება, სპორტსაც სჭირდება სწავლა და ბევრი ისწავლონ, ბევრი მოინდომონ და ნუ შეეშინდებათ მოსვლის თავისი ბედისთვის, რადგან თასთან ერთად იბადება ყოველი დიადი და მგონია, რომ პატარა ნაბიჯებით იწყება ყველაფერი დიდი და სცადონ, მოვიდნენ, არ შეეშინდეთ. Упролод ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენს სურვილზე და სურვილის მიხედვით მოდის ყველაფერი სხვადასხვა. ის мотиваციაც რაც შემდეგ ექნებათ, ხო? ძალიან კარგად აღნიშნე ნინო, რომ პირველი რიგში საჭიროა გქონდეს რაღაც მიზანი, რომ ვიფიქროთ მასზე სულ და შემდეგში რა თქმა უნდა განვახორციელოთ.
ნინო, ესეთი კითხვა მინდა დაგისვა. რას ურჩევდი იმ დამწყებ მორაგბეებს, რომლებიც უკვე გადაწყვიტეს იყვნენ ამ სპორტში და ის შენი, ესე ვთქვათ, მოკლე გამოცდილებაც რომ ჩააქსო შენს შემთხვევაში? რა თქმა უნდა, აღნიშნე არის და ეხლაც აღნიშნავ, რომ აუცილებელი არის საკუთარ თავში დარწმუნებულები იყვნენ, რომ რაღაცას შეძლებენ, რასაც დაიწყებენ. მე პირადად მინდა აღნიშნო ის, რომ მოედანზე როცა გავდივარ, ჩემი ყველა აზრი და აბსოლუტურად ყველაფერი ფიქრები არის მხოლოდ ერთი რაღაცისკენ მიმართული, ეს არის საკუთარ თავზე უკეთესი წარმოჩენა, უფრო უკეთესი გავხდე. არ უნდა შეედარო ვინმეს, არავის უკეთესი სადა უნდა, ანუ არ უნდა გინდოდეს რომ ვინმეზე უკეთესი იყო პირიქით, შენს თავზე უკეთესი უნდა გახდე, ყოველნა ბიჭო უნდა გაამჯობესო შენი შედეგები და სწორედ ამას ვურჩევდი ყველა დამწყებ მორაგბეს, რომ არ უნდა შეეშინდეთ, რაღაცით უნდა შეცვალონ, ცვლილებებს მოყვება ყველაფერი კარგი და როცა რაღაცა მოდის ცხოვრებაში, იმას უნდა დავხვდეთ მომხმარი სახით. რადგან როგორც ხვდები გარკვეულ სიტუაციებს, ისე გამოგადგება ეს სიტუაციებიც შენ. ძალიან დიდი მადლობა ნინო, ესეთი საინტერესო რჩევებისთვის, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო თანაწამყვანობისთვის და გამოცდილებისთვის. ეს იყო გადაცემა ახალგაზრდების საათი, დღევანდელი ჩემი თანაწამყვანი გახლდათ ანი კეკუა, ყოფილი კალათბურთელი, ჩვენ დღეს საუბრობდით გოგოები სპორტში ამ თემაზე და ჩვენი სტუმრები გახლდათ მოკრივე თათი ბუკია და მორაგბე ნინო გუგუჩია. ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს და მაყურებლებს, მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. ახალგაზრდები COVID პანდემიის პირობებში როგორ ცხოვრობენ ისინი? რა გამოწვევების წინაშე დგანან და როგორ უმკლავდებიან პრობლემებს? სწავლის, მუშაობის და განვითარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ გადაცემაში ახალგაზრდების საათი. ყოველ ოთხშაბათს 17:00 და 15:00 წუთზე რადიო 10